Mogu sam vam ići među upasi pa tečimo karki, pa ćemo im šunjeri, pa toga ćemo ga opet od kašla, rah te bajhla, mastan ho, čunji ogu visir od koje mogu zonte z kašla, nahot rah te ba, sahši, mastan sam sahurši, istavši, izgulši, sulši, da se šem da kratko ma umno, tavi da nema kada psignifikacije z, nahot vini gamula čunji tam dresala parakot, romeli mepe, raz mogu joj oba, rah te bajhla, mi sirce și vnahot, de mereu că chituhă biți de august fat, ho? Aba vnahot. Pach. Pach. Ac, vihat să vihat să țale cam uvita e greve a halgazăr da Adamiani aris an Adamiani romerice hlaris rugurice da ha mepeske mov zednut magra rățări cam uvita e saris u koja ან რაღაც ბევრი ბევრი საქმეები აქვს ამ ადამიანზე ეჩქარება სადღაც აქ даже რას ვეთყოდეს ცოტა ისეთი ენერგია წამოვიდა ანუ ადამიანი რომელიც ცდილობს მაქსიმალურად გაუმკლავდეს ყველანაირი თავის პრობლემას თუ რამე არის აი ყველანაირი აი ძალიან ისეთი ენერგია მოდის აი სწრაფი ასე ვთქვათ რა კარგით კი ბატონო так, первое это гнахот. Император кукаму вида, агам чуен гвинда мепе. Ну ак шемизле гитрат уко рогори ситуация ак хламас, ами сивцеше хтеба рогори моменти ицит. Ак шейлеба садрац страпат апирепс цасулас эс адамяни. Არის ესეთი მომენტი, ან საზღვარ გარეთ, ან სადღაც შევა პირებდა ეს ადამიანი სადღაც ასვლას. არის ესეთი მომენტი. Плюс კიდე ნახეთ გოგოებო, აქ ხა რაღაც საჩვენებენ, შეიძლება იყოს საუბარი ადამიანზე, რომ, ну, сам კუთხედი რა. А, როგორი მომენტი იცით? რაღაც სიტუაცია საინტერესო, მაგრამ მე მაინც მეფე მინდა ვიპოვო. Nachat ra arcanebi modis. Ra arcanebi modis. Ai, aba mai ce nes ce rehla is. Fitun ra energie și aba. Fitun ra energie și mai ce nes ce ne bici. Გობო, აქ უფრო ექნება იცითვისთვის, აი ვინც არის სამკუთხედში. იმიტომ რომ აქ რაღაც მომენტები უკვე მაჩვენებს ტარო რომ თუ დაუშვით ან თუ ოჯახი ყავს, შეხვდა ვიღაცა აქ მაგასთან არის უკვე მაგის სივრცეში გოგო, რომელიც ძალიან მოეწონა. მაგრამ რაღაცა დაბრყოლებები არის აქ უკვე. Ак рагас менгони магас хаус цули შეიძლება ცოტა ისეთი დაძაბული ურთიერთობა აქვს მაგრამ მაინც არა აჰა გამოვიდა კი ბატონო ეხა ნახეთ რა ხდება აქ ეს ადამიანი ეხლა არის უფრო ამ წუთში განწყობილი როგორც ვთქვით აი მომაჩვენებენ რომ რაღაც მუშაობაზე მაგისი სამსახურზე ხო ბოდიც а магас აქვს ახლა რაღაც ანუ როგორი მომენტი აქვს იცით არჩევანის წინ დგას თუ თითქმის თითქმის ანუ ან როგორ მინდა გადმოგცეთ იცით ხო გითხარით რომ აქ სივრცე შემაჩვენეს რომ თითქოს ცოლი ყავს იმპერატორიც იყო იმპერატრიცაც პლუს კიდე იეროფანტი შეიძლება ამ ადამიანს აქ ყურადღებით ეყავეთ თუ დაუშვოთ თქვენ არიცით რომ ადამიანს ვინ მეყავს შეამოწმეთ იმიტომ რომ ადამიანი თავისას პოზიციონირებს თავისუფალ ადამიანად რატომ არის ზოგჯერ ისეთი მომენტი და ტაროში ხშირად აჩვენებს ტარო როგორ იცით აი დაუშვოთ ადამიანს ყავს თქვა ცოლი სიტყვა ზან ქმარი ну модет ჩვენ ახლა ბიჭზე უყურებთ ხო და თვითონ აი კანონით არის დაუშვათ ეს ადამიანი ცოლიანი მაგრამ თავისი აი სულიერად გრძნობს თავს მარტო ანუ მე თავისუფალი ვარ გაიგეთ და ტარო უბრალოდ კითხულობს უბრალოდ ამ ადამიანის ენერგიას და აჩვენებს
იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაში ეს ადამიანი თავს თვლის. Da, ამიტომ ძალიან ხშირად აჩვენებენ ან კანდაგელის როლში, თქვა, ამ ადამიანზე აქაც კი იყო, აქ რაღაცა მომენტი იყო, რომ აი მაჩვენეს, რომ აგერ არის თვითონ ახლა ასე პოზიციონირებს თავის თავს. გაიგეთ რა ხდება? Da, აქ გამოჩნდა ვიღაცა ქალი, ამისთვის, ნუ იდუმალი ქალი, რომელიც მაგრად იზიდავს მაგას. გაიგეთ რა ხდება? Da, ახლა პრინციპში ახლა როცა ადამიანი არის შევსებული დაუშვოთ ახლა სიყვარულით და ის პარტნიორი რომელიც არის მის გვერდზე აძლევს იმ ადამიანს ის რაც მას სჭირდება, ნუ ძალიან იშვიათად თუ ეს ადამიანი კიდე სადღაც წავედეს, ხო? აქ ადამიანი მერყეობს, რაღაცა იცვლება მის ცხოვრებაში და გამოჩნდა რაღაცა აი შეყვარებულების მომენტი დგას, ნუ რაღაც მოეწონა ძალიან, გაიგეთ რა ხდება? Მაგრამ აქ ეს სიტუაცია ამისთვის რთული არის, იმიტომ რომ არ იცის მაგან რა გააკეთოს, გაიგეთ, იმიტომ რომ თვითონ ქალიც, რომელიც აგერ გამოჩნდა და ეს რა თქმა უნდა პირველი ქალი, რომელიც არის აგერ ახარ თქვენ, აჰა, იცით როგორი მომენტი არის აქ? ეს ადამიანი აი როგორ ძართული მდგომარეობაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ არ იცის მაგან, ესე იგი ამას როგორ მომენტია, ეგეთ ქალი კი მომეწონა კი მინდა და რაღაცა კი ან თუ მაგაში ცეცხლი ხო და ნავთი ასე თქვათ, მაგრამ არ იცის თვითონ ამ ქალთან რამე გამოუვა თუ არა, იმიტომ რომ აქ ქალზე იქნება ძალიან ბევრი დამოკიდებული, მაგრამ ქალი ყოველდღიურად ინიციატივას არ იჩენს. კარგით, ვნახოთ ახლა ჩვენ. იმიტომ ქალი აქ დგას ძალიან ცივ პოზიციაში და თითქოს აი არაძლევს იმ ადამიანს იმ რესურსებს, რომ შეიძლება ამან დაუშვათ და აქ დაუშვათ მიწე, ნუ მიმოწერაც შეიძლება ქონდეს, მაგრამ ქალი ცოტა პასიურობს. კარგით, კარგით, კარგით. ნახოთ აბა ჩვენ ახლა მაშინ თუ იცანით თქვენი სიტუაცია დაახლოებით, მაშინ უყუროთ. აქ შეიძლება ცოტ მარმა იჭუბეს, ეგაც შეიძლება იყოს სიტყვაზე თქვენთვისაც იქნება ეს გაშლა და უშოთ, ხო? ან შეიძლება თქვენ დაუშვით, ნუ რაღაც გაშორდეთ ან მანძილზე ხართ ახლა, ეგაც შეიძლება იყოს აქ ვიღაცისთვის ეგეთი მომენტი. კარგით, აბა კითხოთ ადამიანს, მაგისი ენერგია, ემოციური მდგომარეობა ეხლა ვნახოთ. ეხლა როგორ გრძნობს თავს ეს ადამიანი? რა სახლში რა არის, რა ხდება მის სახლში? სამსახურში, ну, კარიერა სამსახური რაც აქვს. თავში რაზე ფიქრობს ეს ადამიანი ეხლა? სულში, გულში რა უხარია, რა წინს ნახოთ. ვიზე ან რაზე ოცნებობს ეს ადამიანი? Так, შემდეგ ნახოთ ახლა, ვინ უყვარს ამ ადამიანს? მისი გეგმები, მოდი დავიღოთ მისი გეგმები თქვენზე, ხო? უკვე უშუალოდ ავიღოთ აქ. და რისი შიში აქვს მაგ ადამიანს კიდე? და გეგმები კიდე იყოს ახლა გეგმები, რისი შიში აქვს და ну, საერთოდ აი მისი გმედებაც ნახოთ ახლა მომავალში. Так, кай, დავიწყოთ ახლა ჩვენ. რაც მაინც ცერად მიდევს ეს. კარგით. მისი ენერგია ნახოთ ახლა. Так, ადამიანი გოგობა ნახეთ რა რანაირად არის ახლა ეს ადამიანი. ეს ადამიანი ახლა ან სადღაც წასვლას ხუთაშვილი საპირებს, მაგრამ აქ რაღაც არჩევანის, ну, იმიტომ რომ ვიანი ახლა გვერდხების, ну, აჩვენებს, რომ დაუშვა ადამიანი სადღაც საპირებს
ან წასვლას, ან იმიტომ რომ ეს უფრო ესეთი ენერგია არის, ახლა კლასიკური რო აღიღოთ არა, მაგრამ კარგით მოდეთ ჩვენ აქ წავიკითხოთ როგორც გვიწერია აქ. ამ შემთხვევაში ნახეთ, მე რა შემიძლია გითხრათ, მართლა ამ ადამიანს მართლა შეიძლება წავიკითხოთ, რომ ყავს ორი ქალი. ერთი ქალი შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც მართავს მაგის ცხოვრებას და რომელიც არის მის ცხოვრებაში, მეორე ქალი არის ცოტა დგას და უყურებს ჯერ ახლა, როგორ გითხრათ ახლა, ну, даже ветყოდ იდუმალი ქალი არის რა, იმიტომ რომ ახლა ну აქ ეგრე იკითხება რა. გააჩნია რა ენერგია, მოდის ისე ვკითხულობ ჩვენ, იმდენს არ აკლოს ხო? და კი ბატონო, დგას არჩევანის წინ ეს ადამიანი. აქ დაჟე რას ვეტყოდე, იცით, ერთი ქალი შეიძლება იყოს ახალგაზრდა, მეორე ცოტა ასაკია, ასაკოვანი იქნება. ეხლა ეს უკვე თქვენ თვითონ გაარჩიეთ რომელი ხართ. ხო, თქვენ მაგის თავში ხო? დრუჩენ ხო თქვენს ირგლი უნდა ვიტრიალოთ და ეს ყველაფერი უნდა დაკავშიროთ თქვენ. ნახოთ ახლა მის სახლში რა ხდება. გოგო, ხო გითხარით გოგო, მის სახლში არის ახლა ცოლი და შვილები. ეს ადამიანი უკვე 100%-იანი მე აქ შემიძლია გითხრათ, რომ არის არ არის თავისუფალი. არ არის თავისუფალი, იმიტომ რომ იმ თავის იმპერატრიცა ყავს მაგას სახლში და შვილები ყავს. Ну, ან შვილი, ან შვილები, ხო? მაინც მოდი შეხედე, აი უკვე მე რა დავიწყებ თუ არა სიმართლე, თქმას ეგრევე მოხჩობენ რა გავქნა. კი ბატონო, იმიტომ რომ ახლა მე შემიძლია გითხრათ, რომ მაგას სახლში ძალიან მშვენივრად კარგად გრძნობს თან, შეიძლება ახლა ეს ქალიც ესეთი არის, რომელიც ახლა ქმნის ყველანაირ პირობებს იმისათვის, რომ იყოს მის სახლში მშვენიერი კარგი სიტუაცია. Ну, ახლა გოგო, ვიღაცას ძალიან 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 პატარა პროცენტს შემიძლია უსრო რომ დაუშვით, ეს არის დედა. Თუ დაუშვით კონ პატარა ბიჭზე უყურებთ, მაგრამ ნუ აქ ესეთი ენერგიები იყო, რომ აი ძალიან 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 პატარა პროცენტს შემიძლია გითხრათ რა, რომ ეს იყო თქვა დედა, მაგრამ პრინციპში თუ ის ვერსია ავიღოთ, ესე იგი და ნუ მოდით ახლა არა ვიღოთ ეს ვერსია, იმიტომ რომ ახლა ის იქნება უკვე მე თქვენს აგერიებად ყველაფერი. ანუ სამკუთხედია და აქ არის ცოლი ყავს. რო გითხრათ, რომ ეს ადამიანი აი ამ შემთხვევაში ჯერჯერობით სახში ხო, სახში ცუდად არის და თუ რამის გეუბნებათ, რომ ცუდად ვარ მე სახში, ეს არის ტყვილი. იმიტომ რომ აქ ადამიანი მართლა კარგად არის. აქ არის არჩევანი, ფიქრობს რომ მაგან დაუშვოთ, რომ უნდა მაგას კიდე ну, შეიძლება თქვენი ჩარჩა ბოდიში და ჩათრევა უნდა სამკუთხედში, მაგრამ რო გითხრათ, რომ ადამიანი ცუდად არის, არა, აქ ძალიან მშვენიერი კარგი სიტუაცია არის რა. შემდეგ ნახოთ, ახლა კაცებს ზოგჯერ კაცებს უყვართ ეგეთი თქმა, რომ ხო, ну, ცოლთან ცუდი ურთიერთობა მაქვს, რაღაცა ისე ვარ და რაღაცა და რაღაცა და ამიტომ ვითომ ესე იგი მიდის და ну, ქალსეობნება რაღაცა. აქ არა, აქ არ არის. შეიძლება ვიღაცა კიდევაც გითხრათ, რომ ნორმალური კარგი ურთიერთობა მაქვს დაუშვოთ. Ну, ახლა ესეთი ადამიანი გაინტერესებს, აქ შეიძლება დაუშვოთ კოლეგა, რომელიც გეფლირტავებთ, ხო, ან რაღაცა ეგეთი მომენტი და просто გაინტერესებს. Ну, დღეს ასეთი გაშლა იქნება გოგოებო. რა ხდება სამსახურში? აი სამსახურში არის რაღაცა მომენტები, მაგას შეიძლება ეშინია რაღაცას, შეიძლება ნერვიულობს რაღაცა, არ იცის როგორ იქნება რაღაცაზე დაუშვით. Ну, არის რაღაც საფრთხეები აქ, არ შეიძლება დაუშვით. საფრთხე არის იმაში, რომ ამ ადამიანმა არ იცის როგორ რა იქნება, გაიგეთ, რანაირად განვითარდება სიტუაცია და ამიტომ არის აქ, მაგრამ აქ სხვა და შორის ეს როგორი არკანია, ზოგჯერ აჩვენებს აი ტყვილი შიში. რო თქვა ადამიანს უბრალოდ, ну, შეიძლება წინსვლაselოდება სიტყვაზე, შეიძლება გადასვლაselოდება, შეიძლება თქვა ხელფასი არ ვიცეს და მაგას ეს ტყვილი შიში, როცა უკვე აკისი და საშკარად არის, რომ რაღაცას თვითონ იმდენი ზოგჯერ არის ამ მომენტი, რომ ადამიანი ახლა ფიქრობს მარტო ცუც დაუშვოთ, ხო და რაღაც უიმედობასავით რა მოიცა. ყველაფერი სტაბილურად, ნორმალურად. იცით როგორ არის აქ? Ну, მაგას აქვს ნორმალური სამსახური სიტყვაზე, ხო?
Anu stabiluri samsahur, maga eha șeileba, rahaza tsulileba, midis mis sirce, șehonu, ik samsahur, șehogiul, andat ina uroba șeileba, ludeba, ampirikit, gadastos, ludeba, an, da amisi, șișia, gibatana. Tore normal, urat, kargat, mușa obsubrat, amas șeileba, marta, aka adamiani, picropsurup, gide upromete, helpase, minde, da amistuis, minde, sota, gide roșii, tsualus, ramida. Amiton nerviul obs, acari se gete situația, giba, da nu magaze, tu reprinse și ehla, ezari magisi și și, rua mirpe obs, ehla, da, visi, nu, ola sa mi situația, acrat cu aunde, ram. Nahot magis tau și la ahteba, ehla. Nu, scata și ori se se da mi ani rogurari se vrea se te da, cu prinse și ehla. Ahteba, da, și leba, are se atace, gatace, are sac. Adamianșii. Cata se bulie, imitoro. Ia hotăba. Ia hotăba. Ki. Actit cu sam Adamian, că eu bine, bet, ai mitom gociune, sro arcevan, sari, sracuia, țindgas, imitoro. Igați cu gociune, sunt semnificația și roragața și mă pare si parule, nu si parule, am dat arda vorba, simpatie. Simpatie. Da. Era actavșe. E ca acroguri momentul meu, de sete, tan unde roi mă cum e de scaiget. Imităm geobne betro, ehla, axa madamian, sote, sete, mdgomariu baro. Tan mindero vimokmedo imitoro mostols is rats ipova sheileba tkonda ushot satrats daginakhat gagitsnot kho da ushot ekla unda am adamians rom imokmedos magra amavedros kho khteba rogori es situatsia itset dapqolebat tu khteba mains rogor aris itset me ma a nu ak rogori situatsia modet ketvot ekla an tu da ush ayan situatsia es ekheba samsakhurebris kho Mașina se demeni picrops, mi-e mai ins, mi-e girero, mi-e mai ins, o la pericargat, mi-e cneva, mi-e o la neairat, vimuc, mi-e megava, ca de avela perse, iset, mi-rat se ciruari, ce mgan, da, ne bismi, nu, anu gamoval, mai ins, gamar džiobuli, ho, tu da, ușot, aris, ak, nu, gatsun, tu es mai ins, ha, paži aris, ta sebis, anu, Tane ha vizahat anu rax magas tavši, raze picrops, esaris emocija, emocija, ho, anu romelice ha șelibat ca da uk avšuri, čun gurdzno basas, romelice ha gači tam iz gulši. Da, picrops ru amasac ka om glav, debi ola varianče, dintro čun ho gači on esru ebde do palicu, da, dgas izet energie pši, ho, a im hmali bis, dedo pali gamu vide bolus, anu kali romelic arušu stavis, თავთან ხო და აი ესეთ ენერგიებში არის რომ ეს ახალი თავში მაგ ახლა ახალი გრძნობა და მე ყველანაირად დავიცავ ამ და ვიზა ანუ აქ არის როგორც მე всё უკვე უნდა გავაკეთო რა აქ ესეთ ენერგია აი ნახოთ აბა რა ხდება მის გულში სულში აჰა რაღაც ეს და რაღაცა სანერვიულო მომენტები ხდება მაგის გულში და სულში რაღაცნაირად მე Abar ahteba, mi-e tharează. Ahteba, guși. Nahat, ahteba, ghetut. Ahunda, am mai sărui, mă ocumet, să ca cine nahot rastan dacă avșire, bet maga, nu, mi-e ghidevat să vă cun realept cu un orve sirgului, ho, dar ahat se vrea, zgamudis, mi-e o avșirept cu un situație. Amită nu uprora, tu chiderami, se te gamodis, ho, acat stunda se hada ușu, tu nu ce ne hla poziție, erați glac, e masa, acat hla, rax, magas, sulși, ho, sulși da gulși. Ari se hla, cota, nu rugur, ari se cet, e se damian, ce ne greu zgacine, sunt mihobit harit, arare tavi se pali. Da, zustat, ai imaze pe crops rom, Eha, mero, mkavs, ojahi, mă duc să ghid hrăt. Arșemid zile, vim cu medo, isi rogurți me minda. Ai ghid? Anu, mehogit haritrom,
ვითომ, ну, თვითონ გრძნობს თავს, როგორ იცით, რომ მე თავისუფალი ვარ დაუშვოთ, ხო? მე რაც მინდა, მე იმას გავაკეთებ. მე როგორც მინდა, ისე ვიცხოვრობ. მაგრამ ამავე დროს რაღაც არ გამოდის, გაიგეთ, რომ ამ მაინც არის ეს ოჯახი ხო ყავს. ეხლა რა არის ეს? ძალიან რთულია, როცა ადამიანი პრინციპში ხა სახლში, ну, ნორმალურად ხდება ცოლი, თქვათ, შვილები, ხო? Ano, kargi situația, iseti situația, tu cât răz scirde, ba mama cât scute ba sâși. Magram, a kide răgaz gauș da ma sâși, gurdznoba. Da iseti gurdznoba, romelit arăzle să schwale ba smagas ro are mukmedus. Magram, ro i mukmedus situație, ho. Arșe uzlie, tavi suplati mukmedus, rogut ma scirde ba, dar rogut unda imitom ro. A caris, nu, Așa uzlie, solianie, gadit, nu, ca și bo uptril de bada, ușu tavis ugeah, anu a care ți-i cu sindom, ar fi mereu opsera, ors cam zeci doma unde adamien, sro, agat sminda rovi o argata, agat sminda magram, mai zbuveri, nu nerviul ups, gerares crizis și gadit picrops, ro, rana era ticneba, roguri kneba, Mitor, eseți mine David sau, eseți mine rogau snan, agat sminda, ca și ce homih de tare. Argit, n-a ჩვენ რა უხარია ამ ადამიანს, რა უხარია. Რა უხარია. Აქ უხარია რაღაც ქალის ენერგია, დედუმალი ქალის ენერგია, ასე გეტყოდეთ მე თქვენ. Იმიტომ რომ აქ არის დაჟე აშკარაც არის რა. Შეიძლება ვიღაცაზე ფიქრობს, აი ღამე რო დაწובה თქვა და ფიქრობს თქვა ამ ადამიანზე. Ან იზიდავს ეს ადამიანი მაგას, ნუ ეს აი ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტში მივეტყოდი რომ აი ეს უხარია მაგას, რომ პერიოდით ან როგორი მომენტი იცით, ადამიანს ახლა როცა ну, ყველა ადამიანს ჭირდება რაღაც ესეთი ემოცია, ჭირდება რაღაც შეყვარებულობა. Ანუ შეიძლება ახლა აქ როგორი მომენტი დაუშვათ ახლა ცოლი კი კარგი ადამიანია და ასე შემდეგ, მაგრამ არის უფრო მეტად დაკავებული თქვათ შვილებიდან შვილით, ხო? Და პრინციპში ანუ უკვე ისეთ ენერგიას შეიძლება არ აძლევს ამ ადამიანს, არ აძლევს ისეთ ადამიან ამას, რომელიც მაგას უნდა. Ანუ აქ შეიძლება კი როგორც დაუშვათ ახლა ну, ოჯახში რაც უნდა იყოს, როგორც ვთქვათ ახლა შეფერება, ხო იცით? Ყველაფერი მაგ აი სექსუალური ენერგია ცოტა მოიკოჭლებს, გაიგეთ და ამ ადამიანს, იმიტომაც გადაერთო ამან აი აქ. თითქოს დაინახა რომ ну, მოეწონა ხალი ძალიან, გაიგეთ, ან ესეთი საინტერესო ხალი იყო, დრო იქ ახლა ესეთი არკანები იყო სიგნიფიკაციაში, რომ მართლა ძალიან დაინტერესა და საინტერესო იყო მისთვის, მაგრამ და ახლა უფრო მაგის ენერგიებში არის ჩაფლული რაღაც. სხვათაშორის შეიძლება ის ენერგია ძალიან მიანგვანა მაგან დედას ენერგიას, გაიგეთ რა ხდება, შეიძლება. Ну, რაღაც საერთო ნახა არის ეგეთი მომენტები ჯერ ჯერობით. Და კარგით ნახოთ რა წყინს, რა წყი, აი გოგოებო ნახეთ შეხედეთ მაგას, აი ეს წყინს ახლა რომ რატო მაინც და მაინც ახლა ვარ დაკორწინებული. Აქ არ ვიცი, აქ რაღაც ხდება მის ოჯახში. ისეთი რომ მოდით აბა ნახოთ რა ხდება აქ მის ოჯახში ისეთი დრო, ახლა რატომ უნდა წკინდეს რომ ოჯახი ყავს სიტყვაზე. Ну, хогеобнебит. Витом აქ არის ყველაფერი კარგად, მაგრამ რაღაცა ხდება. გეობნებით, აქ რაღაცა ხდება ისეთი, რომ შეიძლება даже ადამიანს ქონდა წასვლის სურვილიც. Კი. Ну, გოგოებო, ახლა რა არის ესეთი არ არის ბული ცეცხლის გარეშე, ხო? ამიტომ ახლა ვოდეთ ახლა სხვის ოჯახი არ ჩავეძებით ჩვენ აქ. Მაგრამ ну, შემიძლია გითხრათ, რომ აქ არის რაღაც თავისი ბული ტკივილი, რომელიც პრინციპში ახლა
ცოტა ძაბავს. Ანუ როგორ არის, იცით, ზოგჯერ არის როგორი მომენტი, თითქოს გარიდან შეხედავ და ძალიან ნორმალურად ყარის ყველაფერი, მაგრამ შიგნით ეხლა ოჯახში რაღაცა ხდება, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში კიდევაც გეუბნებათ, კი, ეხლა ანუ ყველა ნორმალური მამაკაც შეიძლება ქალი რო გამღაიაროს, თქვა მოეწონება და იყოს რომ რამაგარი ქალი, მაგრამ არ დაუწყებს ფლირტაობას. Არ დაუწყებს. Pirikit, ha, nu, moetuna, moetuna, mi-e upro cargem ca sahši, ha, magam, aka, ha, rugit, ratan, babnik, an ragaca, ara, ar chans, ha, e gati rame, ubralo, ragaca, mohta, aki se ti șeile, bat, kat, ojah, še, ha, rom, titko, zgari, dan, olepiri, argataris, magram, nu, še, bai, skali, asrule, psikolatavis, movali, oba, srugus, ka, deda, da, soli, magam, ho, gita, ak, sexualuri, tema, cari, da, plus, kidi, ragaca, problema, aris, am ojah, še. Imitor, nu, rato, ha, unde ți prindes maga, situația este avise, ojah, ho, ojah, ia, ba, ha, ojah, ia, ojah, se metki, sparam, ia, zahvar, mi-o bnebit, metki, ojah, se, rato, mai za mai, e hlavart, cu alte corți ne vaše. Ano, amas, marca, rogori te mai ți, te rog, kit hot maga, se rogura, ha, ojah, se, zahan, bedni, rad, kargatvar, andros, șeileba, daže, kondera, ha, se, se, te momente, bide, survile, birom, nu. Veri ghebs adamiani ai subolomde akedan imas ras und ak seksualuri tema sheileba gogobo moikochlebs. Ar aris ise rogorc adre khondet. Ar aris ise rogorc adre khondet da amiton da es ekhla eseti energia nu pamago ekhla mains eseti energia ro unda adamians magram ara. Ak titkos marto rats saqiro ojakhshi ki batono imis ikit ara. Ai ragats no egeti modis, rats modis imas geobnebit ra. Nu nakhot ekhla vise an raze otsnebobs es adamiani. Aha, nu ak ari otsneba an vise an raze otsnebobs geobnebit ro ak ekhla nu როკალზე რო ოცნებობს და გაცნობა რო უფრო ურთიერთობა რო უნდა ამ ქალთან, ახლა ეს არის უეჭველი თავისთავად. უნდა რომ შეიძლება თქვენ დაუშვათ აქ ან ახლოს ან ცხოვრობ სადღაც ახლოს, ან მუშაობ სადღაც ახლოს, ერთად, ნუ ერთად. Ну სადღაც ხედავს, ახლა მე აქ ინტერნეტი არ მაჩვენეს კიდევაც გეუბნებით რო თქვა ახლა ეს იყოს აქ სადღაც უფრო ხდება აი ასე სამსახური მეზობლობა, ახლო, ну, даже რო გითხრათ, ну, შეიძლება დაუშვოთ, თქვათ, ვინმე თქვათ, მეგობართან თუ გაიცანთ. Აი, ეგეთი რაღაცა, აქ არ არის ინტერნეტი, вообще არა. Даже манзилцеც ვერ ვეთქმე, აქ რომ манзилზე ხართ. Არა. Და პლუს კიდე, ანუ რაზე ოცნება. Აქ შეიძლება ადამიანს ხოთშეს ფიქრობს ახალი ბინის შეძენაზე, ესეც არის აქ. Შეიძლება ფიქრობს, ეხლა თუ დაუშვენ ამიღოთ რაზე და არა ვიზზე ჯერ თქვა რაზე. წინსვლაზე ფიქრობს, უფრო კაი შემოსავალზე ფიქრობს, კაი სამსახურზე ფიქრობს, კარგ ცხოვრებაზე ფიქრობს და თუ დაუშვეთ ხოლმე, ну, აქ არის კიდე ამარკანი, ზერკანი ჩვენ ზოგჯერ ხა ბინის კაი უფრო ბინის ყიდვას თქვა ან რაღაცა ნივთების, ხო? Tu vize calze uțne pops. Calze romelic aris, țălie mod hovne badi, cali romelic aris. Așa te mim zid velet, es cali aris. Схвате шо ли се хла ес кхедас ткон исе рогор цай да ушот шедзлебули свет оде ай гет ано შეიძლება гаридан ро хедас ро мовлили кали арис ძალიან шедзлебули кали арис да მოთხოვნებადი ქალი არის, აი ეგეთი. აი ეგეთი ქალზე ეგოცნებობს, აი აი ცხოვრებაზე ცოცნებობს. ვინ უყვარს? აჰა, ვინ უყვარს? აგერ არის ახლა ნახე, ვინ უყვარს და უყვარს ახლა პენტაკლების დედოფალი. ეს პენტაკლების დედოფალი, კი ბატონო, შეიძლება სავარაუდოდ იქნება დაუშვით ცოლიც, იქნება დაუშვით ის ქალი, რომელსაც ეს ხედავს, ხო თქვენ შეიძლება იყოთ, ხო, მაგრამ ნახოთ, აბა, ეს ახლა სორი. Არა. აქ არის რაღაც როგორი მომენტი არის. ქალი, რომელთან ახალი ურთიერთობა ახლა ეწება და რომელთანაც ახლა
კი, ახალია. ახალი ქალი. Много халия. Ну, может, он хат, может, это сетка. Тут кон уго конда, то саубари да уго агексна сиқварули, но если ги тавис тават квен хат. Эхла эс хали арис вин эха. Ну, индро ар шемизли эха, ми ро тква эха швилебис деда, но эха эс ро ариқос киде. А хмалебис айс ракуя. Тузи ми меткодеш шелеба ро даушват эхла უყვარს თავისი ცოლი. მაგრამ აქ ვინ მეთქვი, ხო ვიკითხები, ეს ახალი რაღაცა შემოვიდა მის ცხოვრებაში. Ну, модет ასე ვთქვათ, ახლა შეიძლება სიმპათია დაიწყო, ხო? დაუშვათ, ჩვენ ახლა გივეკითხეთ, ვინ უყვარს, შეიძლება თუ უკვე გითხრათ, რომ მიყვარხარ, კი. Თუ არა, დიდი სიმპათია, იმიტომ რომ მე აი როგორც აღწერე, ხო? შეიძლება თქვენ დაუშვათ არ ახარ თავისი ფალი, ან შეიძლება თქვენ დაუშვათ ახლა ну, ყავთ შვილები და ასე შემდეგ, ხო? ეგეთი ხო შეიძლება ადამიანს მოეწონოთ რა მოხდა ახლა. Და თქვენ დაუშვათ ან დაკავებული ხართ, ან თქვათ ახლა უბრალოდ даже შეიძლება აქ იყოს ბიზნესვუმენი ვიღაცა, თქვათ, შეიძლება მისი ბოსი ხართ თქვენ. და თქვენზე დამოკიდებული ვაში მის ყველანაირი ცხოვრება და სიხარული და ასე შემდეგ. Ну, ეგეთი რაღაცა კი. И ага халега ცნობილი ვინც არის აქ მოსწონს. Ну, ახლა ყოველ შემთხვევაში ეხო გითხარით, აქ რაღაცა იდუმალი ენერგია არის, აი აქ უხარია. Ано эс процессе мидес, ეხლა უხარი ნდრო კაცი რო ირანებს იმაზე რომ რატომ აქ მყავს ოჯახი? Ну, ბოდიშით რა. ეხლა მე კი შემიძლია რომ მეთქვა რომ თქვა, ეხლა სამსახურზე თქვა, მაგრამ ეხლა რანაირად სამსახურში შემოსავალი არ და კაც ეხლა ეს წინს, ეს სისულელი ხო ასეა. ამიტომ გეუბნებით რომ აქაც დავამოწმე ეგრევე წამოვედა ოჯახი. Არის რაღაცა მომენტი, იცით როგორ, აი რატომ მაიზამაც გქოთ ეხლა აი დაუშვათ ადამიანმა ცოლი მოიყვანა, შექმნა ოჯახი, მაგრამ შეიძლება ანუ გოგოება რა არის, იცით კიდევაც გეუბნებით. Არის ძალიან ბევრი ოჯახი თქვენს დამერწმუნები, თქვენს იცით ეგეთი რაღაცა. ახალი რაღაცას მე თქვენ ეხლა ვერ გეტყვით და არ გეტყვით. თქვენ ძალიან ჩემზე კარგად იცით რომ არის ბევრი ოჯახი სადაც პრინციპში აი მოიყვანს ბიჭი ახალგაზრდა არის თუ უკვე დიდი ხანი ცხოვრობენ, არა აქვს მნიშვნელობა რა, როცა თქვათ ახლა ოჯახში კარგად არის ადამიანი, მიდის თქვათ საჭმელი სადილი, თქვათ გაუთოვებულია, ყველაფერი კარგად არის, ხო? ბავშვები მოვლილები სახლი დალაგებულია, ამას არავინ არ აწუხებს, დაჯიკია ხა ჩემო სიხარულო და ტელევიზორს უყურე სადაღლილი ხარ სამსახური და მოხვედი. მაგრამ ადამიანს ახლა უნდა თან ასეთი ენერგიების ადამიან ეგრეც იყო რა, ეს ამ ენერგიის ადამიანი ხო, ამას უნდა სექსი უფრო კიდე ხო, ამას უნდა მოფერება შეიძლება. Даужо ту ахале ужаха бавшан анкари иглеба ткват ан бавштан да არის ну сакмес акетებს ხო და წარმოიდგინეთ ქალი რომელიც ახლა პლუს მუშავს და პლუს ბავში გადაღლილია ткват ხო ან უკვე ცოტა აღარც არის ისეთი ენერგიები უკვე ამ ურთიერთობაში და რა თქმა უნდა კი რო ვიტყოდ რომ პატიოსანმა კაცმა უნდა ის კი უნდა, მაგრამ ქალზე ხო ბევრია დამოკიდებული. ქალმა ყოველთვის უნდა იფიქროს ის, რომ არა მხოლოდ სადილი და არა მხოლოდ შვილები, ყავს კიდე კაცი, ჩემი, რომ თუ მინდა მაგასთან ურთიერთობა მქონდეს, აი შევსებული ხო, ყველანაირად აუცილებლად უნდა იფიქროს თავის мама კაცზე და იმიტომ რომ ეგ უნდა იყოს პირველი. თქვენ თუ გინდათ რომ მე ერთი თქვა ეს ახალი ოჯახიც გინდათ და რა ფიქრობთ? თუ გინდათ რომ მაშინ როცა უკვე ბავშვები თქვენი გაიზრდებიან და თავისი ცხოვრების ცხოვრებას დაიწყებენ, ხო? რომ იყოთ ნორმალური და გამეორდებათ დაფლობის თვე და თქვენი ქმარი იქით-აქით არ უყუროს, თქვენ აუცილებლად ყოველთვის უნდა იფიქროთ იმაზე, როგორ შევინარჩუნო ნორმალური კარგი ურთიერთობა ჩემ ქმართან, ხო? აქ უნდა იყოს სექსუალური მხარეც აუცილებლად, ამიტომ მეტეს როცა ქმარი ასეთი აქტიური არის, გაიგეთ? ეს არის აუცილებელი რა და დამირწმუნოთ რომ აი გოგოებმა რო იცოდნენ ხო ხო თვითონაც ხო უნდა გა თვითონაც გოგოებო აი როგორც არ გვინდა თუ გვინდა აი ბევრიც რო უსმენთ მე მილიონი ფსიქოლოგი მყავს მოსმენილი თუნდაც მამაკაცები და ყველა ახლა იმაშობა აი კაცმა თუ ეს არ ხნა და კაცმა თუ ეს არ ხნა გოგოებო რა არის მართალია მე არ ვიცახე რომ კაცმა არ უნდა იმოქმედოს მაგრამ ქალზეა ყველაფერი აგებული ქალზე როგორც ქალი არის
ვედაჟე ბიჭო, სულ ვეუბნები, ყველაზე მთავარი შენი ბედნიერებისთვის არის აი სწორი ქალის არჩევანი. აი თუ კაცის გვერდზე დგას ქალი, აი ყველანაირ აქ კიმაჩუნეს იმპერატრიცა, მაგრამ აქ ხა ცოტა ოდნა მოიკოჭებს. აქ უბრალოდ მაჩვენეს რა ხდება მის ცხოვრებაში. აი არის ქალი ამ წუთში, არაძლევს ეს ქალი ბოლომდე, ვერ ქაჩას ბოლო იმპერატრიცამდე, ვერ ქაჩას. შეიძლება ენერგიები, რესურსი არ ყოფნის ჯერჯერობით, კიდე თქვა ახალგაზრდა წყვილია და არ ყოფნის ეს ენერგია ჯერჯერობით, იმიტომ რომ აქ არის ახალი ვიღაცა ქალი, რომელიც მართლა ქაჩავს და ამან ყურადღება მისი მიაქცია. Ну, ეს ინფორმაცია იქნება შეიძლება ახალი წყვილებს და უშუალოდ ან შეიძლება ძველი წყვილებიც კი ხართ, მაგრამ ფიქრობ თუ რაღაცა შეეპარა აქ. Ეს ну თუ და უშუალოდ თქვენ ცოლებს ძანდები და როგორც ცოლი ისე უმორებთ რა. Так, შემდეგ წავედი ჩვენ. Так, მისი გეგმები ხო? თქვენ მისი გეგმები. Ну, ხა ეს ადამიანი მაინც ხლა აი ჩვენ ხო თქვენზე ვკითხეთ მისი გეგმები. ხა მაინც შეიძლება მაქსიმალურად რაც შეუძლია. თქვა და აქ ექნება დახმარება ერთგვარი, აქ ექნება ხა დაკავშირებაც ექნება. ყველა ვარიანტში ხა თუ სამსახურში ხართ, იქაც რაღაც ყველა ვარიანტში ურთიერთობას გააგრძელებს თქვენთან. Ну, აქ ადამიანი არ დაждდება ისე, რომ გულზე როგორ ეს ხელი გულზე ხა დაკრეპილი, ხო? არ დაждდება ხა მაინც რაღაცას იზავს. აბა რა სიზავს შენ ხა გულშენ ჩვენ. იმოქმედებს, ან მოგწე. ახლა ნახეთ კიდე, შეხედეთ ყველა ვარიანტში, აქ არის როგორი მომენტი, რომ ეს ადამიანი მაქსიმალურად შეიძლება რამე თქვენი გული გააცფოს, კიდე მაქსიმალურად, იმიტომ რომ თქვენ ახლა ну, აქ ცივ ენერგიებში ხართ, არ უშობთ ამას, მაგრამ ეს შეიძლება მაქსიმალურად, რომ თქვენში გააღვიძოს ეს ენერგია. რომ კი ბატონო, თორე ну, ситуация როგორ არის? ეცეთ ახლა შეიძლება მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ რამე შეიცვალოს თქვენს ურთიერთობაში, თუ რა ქალი არ უშვებს თავის თავთან, გაიგეთ, ну, არ უშვებს რა. არაძლევთ თქვენ მაგას საშუალებას, რომ ага маградсули თქვენ ხოთა შორის მაგ ადამიანს რაღაც იცით როგორ არის ან ხან ფიქრობს დავასრულო ხან ფიქრობს რომ არც მივწერო არაფერი მე რაღაც ადგება და ხო კაი კიდე მივწერი მე რაღაც მომენატრა თან იცის რომ არის ну ну а შეიძლება ეგეთი რაღაცები იმიტომ რომ ну ამ დროს უხარია ეს ურთიერთობა ამ ადამიანს ეს არის კარმული რაღაც თემა აქ და პრინციპში, ну, უნდა იყოს, იმიტომ რომ უნდა იყოს. Так, карт. А ну, убрало партнёры არ არის აქ. რანამდვილად შეიძლება გითხრათ გოგოება. Ну, наход риси шиши, а риси шиши აქ და араფრის шиши არ მაქვს. გაიგეთ. Ну, а ესეთ ენერგი სასე პიროვნება ჩანს. გაიგეთ, მაგ ისე шиши არის, რომ რო რაღაცას ვერ შევძლებ და რამის ვერ გავაკეთებ ამ ცხოვრებაში და შეიძლება თქვა აი ვერ მოვასწრო გავაკეთო ის რაც მე მინდა რომ გავაკეთო ამ ცხოვრებაში შემიძლია გითხრათ. გაიგეთ რომ არ გამოვტოვო ის შესაძლებლობები რომელიც შეიძლება მე მაძლევს ცხოვრება. აქ თითქო აი აქ სიცოცხლის სავსე ადამიანია გეუბნები და ახალგაზრდა ენერგია რაღაცნაირად. Так, да, внаход ახლა ну, миссия ის გეგმები კი აქვს და მისი გმედება. Ара, გოგოებო, ну, აქ მოქმედებს ყველა ვარიანტი, აუცილებლად მოქმედებს. Убралოთ ახლა ეს უკვე არის, როგორ, მაგრამ აქ ექნება უფრო დამოკიდებული კიდე რა განვითარდება სიტუაცია ქალზე. იმიტომ რომ ეს კაცი დაგემორჩილება და თქვენ თუ წახვალთ მაგასთან ურთიერთობაზე, ეს ადამიანი ისე წაიყვანს ამ ურთიერთობას, როგორც კიდე თქვენ. იმიტომ რომ მაგან ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ დაასრულოთ და დასვა წერტილი. ხო და აი ეგ არის რა. ეგ არის.
Sosi harule băsătii, odrăvândele gășalbi cel, bat vinistu săciroi, odalian mi cuar cart, odalian mi harerul cei tân cart, madlabarom, cert comentarii, scolă, cu niște teule comentarii, cei tis miște bavani, mamal, șeha dramde, cei masă parle bă.